ზენდება საღამო დილა და გრილა აღრუბლები გადაპენტილა სკაიმ თმენდილა ჩვენთან ასეთი სიტუაცია ხომ მეჯერ ყოფილა გულაობა აწეულა ვაფშე ყველა მოხოდილა კოქტეილში ჩაგიმატებ ცოტა მოგესალმები მეგობრებო ზენდება ასლარიონერის მესამე სეზონის მეორე ეპიზოდი ჩვენი სპონსორია კრისტალსპორტი კარგი სპონსორი კარგი გადაცემისთვის ამ ეპიზოდის მეგობარია ხატვარი დიზაინერი მაგარი კაცი გაგლო ყველამ კარგად იცით მან ახლა Facebook-ზე გააკეთა თავისი მერჩი გააკეთა თავისი ხო მერჩი გააკეთა შეგიძლიათ გადახვიდეთ შეიძინოთ ნახოთ ჰუდები ჰუდები და ბონდები ისევ გამახსენდებით ისევ მომაგონდებით ჩვენი სტუმარია ძალიან კარგი კაცი მსახიობი იუმორისტი ტელეწამყვანი YouTube წამყვანი პოდკასტერი პროდიუსერი მე მომწე ყველაფერი შეითავს მოკლედ ამ კაცმა ისეთი ნიჭის ქონი არის და კარგი კაცი ძალიან შეტოქე ხო და გიორგი ვარდოსანიძე ესე წარდგენისაც უმეს მადლობა მომენტ კაცი ხო არა ვაფშე ვერ გაარტყი იმერელი ადამიანი 155 კილომეტრითაც ა ზესტაფონი ო ახერ აიცის კილომეტრებს ყველა ია ია ზესტა არ გვეთა ზორვეთი ყველას მოკითხვა მაქეთ ძალიან გვარხართ ყველა იმედია ყალბი არ ვიყავი ხა და ამდენი შენ ბევრი გაქეგინა ან ბევრი რაკეთებ ხოლმე აქცენტს ვაი ყალბი რაღაცა ანუ არ გევასება სიყავ სიყავეს სიყავეს ეს ხო მეც მაგას ვაწვევი რავი რა ვცდილობ ხოლმე რომ ამ გადაცემის დაწყებამდე თუ რაღაცა წინასწარ ძალიან ნაკლები რამე შევათანხმოვე სტუმართა რომ აბსოლუტურად გეთანხმები არაფერი არ უთქვამ საერთოდ არაფერი დაურეკე ძალიან ამას გარემოში დამხვდა მესაუბრა მოდიო გელოდებითო ხო რაღაც ლამაზი ვიზუალი იყო მოდი გელოდებითო და ვერ ჩარიცხვის ხმა იყო და მართლაც ესე შევხვდით ერთმანეთ ჩავხვდეთ და ეხა ვზივარ და ბაასოთ მეთქი საიდან მიხვდა თქო ტელეფონზე მესაუბრებოდი და თურმე ვიდეო ქოლით მიიღავდა უნდა დახედო ხოლმე ხანდახან და გაიქრება ცოტა ტექნოლოგიებს ვერ ვეწევი რა მაგრამ აი მაინც ტელეფონში მოქვს კითხვები მომზადებული რომელსაც ახლა დაკისვა ნავაი машасе ხაჩი ვიგებ ასლარს ნახოთ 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 პირველი შეკითხვა ლარი და ტრაპი რა გაია ყველაფერს ლარი და ტრაპი დავაი ვიომოთ რა სიტყვას ამბობს რეჟისორი გადაღების დაწყებისას ა მატორ ხო ბ კარბურატორ ც რაზვალ დ შაიბა აх, ბიჭო, ბიჭო, რა. მე ვიცოდი, რომ ძალიან გამიჭirdeboda დღეს აქ ომობანა ამ გენიოსკასთან. ესე იგი, პირველი იყო მატორ, მეორე კარბურატორ, მესამე რაღაცა და შაიბა. გაჩნია რა, მე და ბევრ გადაღებაზე ვარ ერთად დამყოფი, რა არ დაუძახია რეჟისორს, ხვდები, მაგრამ ჩამონათვალიდან არც ერთი. აი ხო, აი მაინც ყურში მხვდება მე როგორც რა ვიცი, დიდ გამოცდილ არტის, რომელიც ორ ფილმ ნახევარშია გადაღებული, შემიძლია ვთქვა, რომ მატორს ყვირიან ხოლმე ძირითადად. ა მატორ და შენ მართალი ხარ. შენ გაქვს ლარი და 18 თანხა, რომელიც აიღე ბოლო გადაღებების ჰონორარი, კი ბატონო. ჰონორარი, კი ბატონო. ის დღიური თვალ. როგორ მიდის? მე ვიცი, რომ საომარი ფილმი როა თუ რაღაცა რა ქვია, აღარ მახსოვს. გურ 9 ძმას გულის ფოტოზე. ხო, 9 ძმა, ხო. შენ ბოლოს Facebook-ზე როდის ჩართე? 2021-ში, ხო, ალბათ. აღარ არის? რა ვიცი. 9 ძმა იყო დერსკი ჩანაფიქრი. ვიდეოები დღევანდელ იდება. ვიდეოები დღევანდელ, ეგ არის, ეგ უკრაინის ომი არის, просто გეშლება, გავს ეგ კადრები, იქაც როლა იყო, იქაც როლა იყო. არა, ჩაი კუკათქო, იტყდება ამის თქო, მაგრამ დაკონსერვდა, ესე ეძახიან ხოლმე პროექტებს, რომელიც არ გამოდის, ფულს ვერ შოულობენ. ანუ პირველივე სერიაში წა. პირველი სერია არ ყოფილა, გადაიღეს, ფილმი უნდა ყოფილიყო. უნდა ახულიარდი მილიონი ამ ბიუჯეტი და ვიშოვითო ამდესო ყველა მილიონი ჩვენი იქნებაო და ვიშოვითო ყველაფერს ვიშოვითო შენ ვარ ნერვიულო და ჩვენ მართლა შევიკრიბეთ კაი კარგად გავერთეთ კაი რაღაც მომზადებები მართლა გავიარე და მე აღმოჩნდა რომ ფული ვერ იშოვეს არა უშოვს ხდება ხოლმე ძმებო ზატო გამოცდილება მიიღე და ეგეც გამოსადეგი ამბავია რა მეორე შეკითხვა 5 ლარი სამწუხაროდ როგორი ზდება თანამედროვე პოეტ ლაშა მაზანაშვილის ლექსის მიხედვით სად და სად შეხვდები ლამას ქალს ხშირად ა ბარში აღლუმზე ბ მოლში არტგენზე ც სკვერში პადვალში დ დონჩიჩოში გოში ანუ ლაშას მოკითხვა გავიხსენოთ ლაშას დიადი შემოქმედება ლაშას ლექსები
რომელი მიყვარს მაგისი? აი რომელიც არ დაუწერია ალბათ ჯერ და ჯერ ფიქრობს. ბიჭო, მართლა არ ვიცი. მაგრამ ლაშას ესეთი სხარტი აზროვნებიდან გამომდინარე, მისი გენიალური რითუთაწყობიდან გამომდინარე, ერთხელაც გამეორე და გუმანი თუნა მიუხვდე. ბარში აღლუბზე. აა, გამოირიცხა. მოლში არტგენზე. გამოირიცხა. სკვერში პადვალში. სკვერში პადვალში, მოდი. დონჩიჩოში. ხუთი ლარის წაგება არა უშავს, როგორმე გადავიტან. აა არა, შეგახსენებ რომ ხუთი ლარის წაგება არ არის აქ. და ლარი და თამაშს აგებ. აა, თელ თამაშს. ეს კითხო გამაზე. შენ გაქვს 3 დახმარება. 3 დახმარება უნდა მეტი. აა, ზარი ახლობელთან 75-25-ზე და დარბაზის ხარდაჭერა. კაი, დარბაზის დახმარება მინდა. სავსეა ხალხო, თქვენ აქ ვერხედავთ გადაჭედილია. გიორგი. უღრმესი მადლობა. დარბაზის დახმარება, ლაშათწოდნეები, მაზანალოგები თუ მაზანალოგები ესე ქვია, ალბათ იციან დახმარება რომ გამიწია. არა, ეს იყო უკვე დახმარება. აა, ეს იყო განხნევა. просто моралურად, моралურად ვეხმარებია. ხო, ბევრს ნიშნავს. არ ვიცი, მირჩიეს რაღაც, მართლა გავჭედე. ის არ გაქვს 50-50-ზე? 75-25-ზე. ერთი ვარიანტი ქრება. დონჩიჩოს გააკროფ, ეხა დონჩიჩო მარტივია. კომპიუტერს ხოთ გააკროს ერთი პასუხი. გაქრა სკვერში პადვალში. გაიეთ, იმიცო გაქრა. დონჩიჩოშია ბიჭო, აუ როგორ ვნანობ რო? ანუ ქალზე აქვს. ისინი რომ აჩუქალაშავ ხელმოწერით რო არ წავიკითხე. ა ქალზე აქვს, გოგოებზე აქვს. ამოვიცანი ეგ ლამაზი ქალი, ესა ლამაზი თუ ხარო რა, მაგითი ნუბლატაოფო, მთავარი არისო, სული როგორი გაქო რა. ლამაზ ქალს ხშირად შეხვდები ბარში აღლუმზე. აა, თუ პედალირებს იმაზე რომ თავი სულია თორე ქალს ყველგან ნახავ, ანუ დონჩიჩო აქ რელევანტური ხდება. კიდე რა დახმარებები მაქვს? მოიცი, ლაშას ხوار დაურეკო პირდაპირ. გააქვს ლაშას ნომერი? არ არის გამორიცხული ცუჩი. მოიცი, ვინ შეიძლება რომ თან ისეთი იყოს, ვის დაურეკ? ჩემ ძმას დაურეკავ რა, პიზდეცი იქნება, შოთიას დაურეკავ. არ შეიმჩნიოთ ლექსიკა, რაც ეხა მოხდება. ვიდეოკოლით რომ დაურეკო? ვიდეოკოლით არ დაურეკო? არა, ნუ რავი არის. რატო იქ შემიშვა, შენიყავი და მოიცა ერთები. ურეკავთ ჩემ ძმას, წინასწარ ცენზურავ, დასაპიკი მოამზადეთ ყველაფერი. ხოჯორა. გცალია 2 წუთი. კი, კაცო. აა, ძალიან უცნაური თემით გირეკავ, ეხა ვარ გადაცემაში. აა, დაახლოებით, უყურე, ეხა ვარ გადაცემაში მიროტასთან, ქვია ასლარიონერი და არის ესეთი შეკითხვა, რა, 4 სავარაუდო პასუხი. და მე მგონია, რომ შენ გეცოდინება სწორი პასუხი, რა. აბა, მეტი. ერთხელაც ახლობდე, ესე იგი, ბალაშა მაზარაშვილის ლექსებში, სად შეიძლება შეხვდე ლამაზ ქალს? 4 სავარაუდო პასუხია. პირველი პასუხია: მარში აღლუმზე. მეორე არის: მოლში არდგენზე და მესამე არის: დონჩიჩოში. რომელი იქნება შენი ასე? მე-4 გავაუქმებინე. მე-4 გავაუქმე. აა, გამოვიყენე დახმარება და გავუქმე. მაგარი პანცი ხარ. ავი დონჩიჩოში ალბათ რაღაც იქეკრები ამ პოზექტორ. ხარაშო, კა, ესე იგი ვტოვებ დონჩიჩოს. ხო, დატოვე და აგდესიჩა. გაშჩა, და. არტგენი შეიძლება იყოს. არტგენი შეიძლება. კაი, ძალიან ძალიან ასწორებს შეთასაუბარი, ეს გვარი ზრდა არის. უმეს მადლობა, დაგირეკავ, ხა გადაღებას შევხვდებით, კი ბატონო. მე ჩემ ძმას ვენდობი, იმიტომ რომ მგონია რომ ძალიან გაცნობი. იცის პოეტი, ლაშას პოეტი. თანამედროვე ყველა პოეტი ზეპირათიც სტატუებიც აქვს. აა, დონჩიჩოში. ეგ თქვა ხო? დონჩიჩოში, ესე იგი ვარაუდობ რომ დონჩიჩოში. იცი რა, მე ვარაუდებ ლაშა მაზანაშვილი. აი ლექსში რომ რითმას რომ. თორე ქალს ლამაზ შეხვდები იქაცა ვიჩო დონჩიჩოში არ ჯდება. ჯოთი მაგარა ჩაიკუკე. არტგენზე თუ აღლუმზე? აღლუმზე. აღლუმზე, როგორია? აბას გას ხშირად შეხვდებით ბარში აღლუმზე. აღლუმზე რა რა უნდა იქ ხო ჯარისკაცები დაშაგაობენ ძირითადად. აა, როგორ მერიდება ახლა ლაშასთან რომ მე ანუ რა ნაირი პოეზია? ხო, შეიძლება აღლუმზე სიტყვა შეგხვდეს. ანუ შეიძლება არტგენზე. შეიძლება არტგენზე. არა, ფაქტობრივად შეიძლება ყველგან შეხვდე ამას ქალბატონს, ეგ არა პრობლემა. მოდი, დავტოვოთ აღლუმზე. ბარში აღლუმზე და შენ მართალი ხარ. ლამაზ ქალს ხშირად შეხვდებით
ბარში აღლუმზე აუცილებლა წავიკითხავ ლაშაკ პირდები ამ ლექს მოკითხო კარში რითმაში დაჭირდა აი ვარავდე ბოლოსში რაღაცა იყო რა ამ სულზე თუ რაღაც აი სულ აღლუმ აღარ მახსოვს რას გაურით ძალიან კაი რითმა შეჩიო შენი ერთი ვიდეო მახსოვს ქართულ პოეტებზე რა ლაშაზე ლაშა იყო კაგრას ერთ-ერთი ადრესატი მე მგონი ესე რა გქთო გადა ხო ძალიან ეწყინა მახსოვს ლაშას მაში ხო და მე ვთქვა შენზე არიყო თქო და მაშინ კაიო ესე გასო როდიდელი გაიხსენე ვიდეო მაგრამ გამეცი მაშინ იყო მე ერთ პერიოდი ხო ვერ მეგუებოდი ახლა მე გალაქტიონზე გავიჭედე ხტები და რავი აი ახლა ტერენტიზე და ახალი პოეზია არ შემოდიოდა მაგრამ მე შემოვიდა მოდი გადავიდეთ ხო შემდეგ ხუთი ლარი მაქვს კარგად იბრძოლე გადარეკე ყველაფერი გამოვიყენე რა თქმა უნდა გამოვიყენე დარბაზი ყველა დახმარება გამოიყენე და მაინც გაგვიჭირდა ხუთ ლარიანი შეკითხვის გამოცხადება შემდეგი შეკითხვა 13 ლარი ოპა დაიძაბა მიდი რა უნდა ქნა 14 თებერვალს როდესაც ქართველი საშუალო სტატისტიკური ბიჭი ხარ 14 თებერვალს რა ხდება სიყვარულის დღეა არ გამომაგილოცო ა აიღოს ეს ხი დაპატიჟო კინოში მიაცილოს ახლამდე წახვიდე ბოზებში ბ სკვერში საზასავად შეერჩიო სტრატეგიული სკამეიკა ც შეხვდე მეტროში აჩუქო ერთი ცალი ნაბოზარი ვარდი და უჩვეულოდ თბილად ესაუბრო დ სამწუხაროდ ყველა პასუხი სწორია და არც ერთი გამორიცხავს ერთმანეთს. როგორ ისევდიანი სურათები გამახსენდა სტუდენტობიდან. აი ეს ვარდი როა ხო? ხო, ნაბოზარი ვარდი რო არის. მე მგონი ერთია ვაფშე და გაქიქირაობის პრინციპი ყველა ვქირაობთ და მე გადაწოდებით არის. იყო ეგეთი პერიოდები ჩემს ცხოვრებაში, ახალგაზრდა და სტუდენტი ბიჭო. ყავი ჯერ კიდე თავზე თმა რო ქონდა ალბათ ორივეს მიროთ. მე სხვათაშორის უთმოს უფრო მეტი ყურადღება მომაქციეს მანდილოსებს. მართლა? ვიდრეთ მიას, კი, ალბათ არ მიხდება. ყურე შენ. ხო, მე არ გამიტესტია მაგბიზმეში, მაგრამ ნუ გიხდება ფაქტია, რომ ორივე სიმპათიურად გამოიყურებთ, ეგ არა პრობლემა. მოდი, იყოს მეოთხე, იმიტომ რომ ძალიან ისეთი ლოგიკური ჩანს მეოთხე. დე ყველა პასუხი სამწუხაროდ სწორია და არც ერთი გამორიცხავს ერთმანეთს. შემდეგი შეკითხვა 25 ლარი. ოლალა, ოლალა. ჩამოთვლითაგან რომელია სპორტული მოტოციკლეტი? ა. იქრომივალ ვიზამ. ბ. ჩაქცეული ბიძა. ც. კავასაკი ნინძა. დ. ამსტერდამში მინდა. აუ, პირველი როგორ იყო? იქრომივალ ვიზა. აუ რა კარგი იყო. რეპეტიცია არ მინდა ის ცენაზე როგორ იყო. აუ რა კარგი იყო. მე მქონდა ადრე პასუხი რა თქმა უნდა ბაიკე კაცმე რა თქმა უნდა. ვიფიქრებ მაგაზე, მაგრამ მე მქონდა ეს ფრაზები რა. აი მაგალითად რო ეყიდათ სპონსორებს, აი ჰონდას რო ეყიდა, კავაზაკი და კიდე რა მქონდა, ჰონდა, კავაზაკი და სუზუკი. არა, იამაჰა. აი უყურე, შენ რო ეხა იყო წარმო მარკეტინგი მაგათი, იყიდიდი ამას? იაპში მოგცემდი 1000 ლარში სლოგანს. ჰონდა. ქურდის ქურდი ცხონდა. ეს ერთი. კავაზაკი. ვერ გაგასრებს ავაზაკი. ოთესლია, ეს 2000 ლარი და მესამე. იამაჰა. დედამ, შენით იამაჰა. ბიჭო ზანდერსკია, მაგრამ არც ერთზე არ დამირეკეს, არადა ეჩალიჩებოდი სამიოს. ა სწორი პასუხია კავაზაკი ნინძა, ეწეღან ვისაც ვესაუბრემ, ჩემს ბას ყავდა. და შენ მართალი ხარ. ბაბა. სწორი პასუხია ც კავაზაკი ნინძა. ია. რომლითაც ამსტერდამშიც მინდა და ჩაქცეული ბიძაც და იქრომივა ვიზა. რა თქმა უნდა. ა მეოთხე შეკითხვა 41 ლარი. ჩამოთვლითაგან რომელი სექსუალური ორიენტაცია არსებობს? ოპა. ჰეტეროსექსუალი? იაპ. მეტეოსექსუალი? მეტეო? უხვსექსუალი? მწირსექსუალი? პრეტენზუალი? მატრიოშკა? რამდენი პასუხია? ბიფულის ხამი? სოცქსელქსუალი? სოცქსელქსუალი? სერქსექსუალი? ხო? ბისექტრისა? პერპენდიკულარი? დესნა? დესნა დოა? არლიონოკი? აუ რა კაია. მეტროსექსუალი ყველა სხვის გვეგონა მეტროში რო აქვს სექსი. მეტეოსექსუალი. მეტეო რაჯანდაბა, მეტეორებს რო ხერხავს ალბათ.
აზე ხარ რას დაზდევს მა. აა ძალიან მაგარი ჩამონათვალი იყო გეტყვი. ძალიან მაგარი. ალბათ სადღაც ისეთი მრავალფეროვანია სამყარო ამ ადამიანებსაც აღმოაჩენ, ეჭვი მაქვს, მაგრამ მაინც ყველაზე გავრცელებული მგონია ჰეტეროსექსუალი. ა ჰეტეროსექსუალი და შენ ხარ ჰეტეროსექსუალი. მადლობთ, მადლობთ. არ იყოს ახო, ეხა აქეთ რო ვიხედები და აი სუქანი კაცი არ ჩანს. ცოტა უჩვეულოა ხოლმე რა ჩვენებში შელო ყავს, რომელსაც უცნაურად ეცინება რა რაღაც რაღაცეებზე და პროსტა დღეს არ არის წამართვეს მისი თავი დღეს. მოკითხო. წინაზეც არ იყო. და ალბათ აღარც მოვა ხო ეგეთ ეგეთი ამბავი. და ალბათ. და ალბათ აღარც მოვა. შემდეგი შეკითხვა 69 ლარი. უფ. Сколько получается 100 тетри? А. Нет, нет, курсы не знаю. Б. 300 копеек это 300 лари. C. D. 1 лар. А, ძალიან რთული კითხვა, თა როდესაც რუსული არიცი, ძალიან რთული ამ ყველაფრის გაგება, მაგრამ საბედნიეროთან საუბედუროთ მე ესენა ვიცი. А мы хоть თაობაო რომ ესენა ისწავლებოდა. Как говорится, брат мой, четвёртый вариант это правильный ответ. 100 тетри это 1 лари, брат. Да шен мртали хар. Ой, как я обрадовался, как я обрадовался. А химияში როგორ ერკვევი? მაგრაც უდათ, აი სადამენზრა. ო, ასლარიონი შეკითხვა შემდეგ. Да, ვიცოდი რომ წავაგებდი. მეშვიდე შეკითხვა 100 ლარი. რა ნიუტიერებები ერთიანდება ნახშირორჟანგში? ნახშირორჟანგი ხო ის არა, რასაც უნთქავთ, ხო? რასაც ამოუშვებთ. რასაც ამოუშვებთ. ხო, უნთქავთ მე. ფოტოსინთეზის შედეგად, როდესაც ჟანგმა შევისუნთქოთ, ეს ახლა გაჩვენებთ რომ რაღაცა მაინც ვისუნთქო. შევისუნთქოთ და გამოუშვებთ, დავაით, გამოუშვი. ნახშირორჟანგში არის. აა ეხა რაც თქვი წეღან, იმის მიხედვით მცენარე გამოდიხარ. კი, რაღაც ამბავში ყველა მცენარეები ვართ. ხო, რა ნივთიერებები ერთიანდება ნახშირორჟანგში? ა. მალაკო და სოდა. ბ. გოგირდი და კროტი. ც. იოდი და წიწვები. დ. ნახშირბადი და ჟანგბადი. ეხა არის კონკრეტული სეგმენტი საქართველოსში, ვინც ეს ფორმულა ჩაიწერა. პირველ სამი ზუსტად ვიცი, ან იციან და ჩაგვიკორექტირეს რაღაცეები. აა მე მეგონა რომ წავაგებდი, მაგრამ თურმე დღეს მე ბედი მწყალობს. მე დღეს ტკიცინა ასლარიანით, ან ოდნავ დაკუჭული ათლარიანების ჯამით, არ ვიცი. ან ხურდით ხუიოზნაით, ან ციფრებით, ან უბრალოდ ხელი ჩამორთმევი წავალაკედან, მაგრამ სწორი პასუხი კიდე кайი ვსწავლობდი სამ დღე ნახევარი ქიმია სკოლაში, ჯამში მართლა. ოღონდ არის მეოთხე ნახშირბადი და ჟანგბადი. კი ბატონო. გეხვეწები მახარ. და შენ მართალი ხარ, შენ ხარდი ასლარიონერი. მესამე ასლარიონერის მესამე სეზონის მეორე ეპიზოდის გამარჯვებული. მაგარია. და 100 ლარით უფრო მდიდარი, ანუ ასლარიონერი, ზოგი ამბობს ასლარიონელი და არ არის სწორი მეგობრებო, ლი ახელი ასლარიონელი, ასლარიონერი, როგორც მილიონერი. გახდა გიორგი ვარდოსანიძე. თქვენი წყალობით, თქვენი წყალობით, უღმესი მადლობა. ყველა მაყურებელს, ვინც ახლა მე გაოფლიანდა, მიყურებდა და ჩემთან იყო, უღმესი მადლობა სათანადო. ხო და ჩემ პირშაქ არის რომ მილიონერიც გამხდარიყო. ჩემ პირშაქ არის მართლაც, შენც გამხდარიყო, მეც და აგერ ყველა დავსრე საზოგადოებას. მეგობრებო, ასეთი გამოდგა დღევანდელი ეპიზოდი, მხიარული, სასაცილო, უხერხული, ეს ასლარიონერის სადღაც სექსუალური, სადღაც ცოტა სექსუალური. ას სექსუალ ასექსუალი. ახალი მიმდინარეობაც ჩამოვაყალიბეთ ასექსუალი. მეგობრებო, დაგემშვიდობებით. შემდეგ ეპიზოდში არ ვიცი ვინმე ყოლება, იმიტომ რომ მესენჯერი რგვალია. ანუ რაღაცა, რაღაცა არის რგვალი, რომელიც აკონტროლებს დედამიწა რგვალია. არ ვიცი, ვის შემოგთავაზებ შემდეგ ეპიზოდში, მაგრამ ვეცდები რომ იყოს კარგი სტუმარი, კარგი რეპერი, მაგალითად ზაზანოზაძე, ან კარგი მუსიკოსი, იუმორისტი მიშა ცინცაძე, ან ლუიშ ფიგუ, რომელიც ძალიან მეჭובה. კარგად ზანდებოდეთ, მამა ვაშინგტონი. სულ კარგად ვეყოლეთ, ნახოთ.
ქენდება საღამო დილა და გრილა ღრუბლები გადაპენტილა სკაი მოწმენდილა ჩვენთან ასეთი სიტუაცია ხომ ბევრჯერ ყოფილა გულაობა აწეულა ვაფშე ყველა მოხოდილა კოქტეილში ჩაგიმატებ ცოტაოდენ ყინულს შეგრადუსებულზე იძროფ ალკოჰოლურ სტიმულს ნუ მოგერიდება თავისუფლად ჩაეხუტი ძმას მუსიკაზე ემოძრავე აყევიცე კვას დენსფლორი ირწევა ზანზარებს ჭერი შენთან ერთად მისწორდება ვაფშე ყველაფერი აჟიტირებო ხასიათზე ვარ ამ სიმღერას წერი მე შენდა კიდე ძალიან მეური აპუკუტი ევოზუტი კლმნა ოპუჟერა სიტე ოპუკუ ხჩ ჩიცცცცხ ხჩ აპუკუტი ევოზუტი